სოფლის მეურნეობის მინისტრმა კონფლიქტის ზონასთან მდებარე სოფელ ქვემო ნიქოზში შექმნილი ფერმერთა გაერთიანება კოოპერატივი ქვემო ნიქოზი დაათვალიერა. 130 ჰექტარ მიწის ფართობზე გაშენებული სადემონსტრაციო ნაკვეთების მორწყვა თანამედროვე წვეთოვანი სისტემებით ხორციელდება. უახლესი ტექნოლოგიით ირგვება პომიდრის ჩითილიც. სადემონსტრაციო ნაკვეთზე პომიდრის ჩითილი ზაზა გოროზიამ თავადაც დარგო. აღნიშნულ ფართობზე დაახლოებით 150 ტონამდე სხვადასხვა ბოსტნეული კულტურის მოყვანა იგეგმება. Ყველა გადაიღეს, ნახავენ თუ როგორ არის თანამედროვე ტექნოლოგიები, რამდენად მეტი პროდუქციის მოყვანა შეიძლება, ეს მის თვითგირებლობა ძალიან ამცირებს და რაოდენობაში ზის. ეს მოგცემს იმას, რომ ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც არის ამის მფლობელი, იქნება ბევრად უფრო დიდი, ბევრად უფრო შემოსავლიანი. აღებს აი ესეთი გაკეთება გვინდა ბევრ ადგილას, ჩვენ გვაქვს რამოდენიმე ადგილი შერჩეული, სადაც ისევ ასე გლეხებთან ერთად მათ საკუთრებებზე დავეხმარებით თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით ბევრი მოსავლის მიღებაში. სოფლის მეურნეობის სამინისტროს მხარდაჭერით შექმნილი ფერმერთა გაერთიანების წევრები ადგილობრივი გლეხები და იქ ჩასახლებული იძულებით გადაადგილებული პირები არიან. ისინი მცენარეთა ახალი ჯიშების ფერმერთა მეურნეობის მართვის და წარმოების უახლესი ტექნოლოგიების შესახებ კონსულტაციებს კვალიფიციური ექსპერტებისგან იღებენ. კოოპერატივ ქვემო ნიქოზში 153 ადგილობრივია დასაქმებული, რომელთა რიცხვიც სეზონზე იზრდება. მოხარული ვარ, რომ მომეცა საშუალება, როგორც ექსპერტი ჩართულიყავი ამ პროექტში. წარმოების უახლესი ტექნოლოგიების შესახებ კონსულტაციებს უწევთ აქ დასაქმებულ ადგილობრივებს. რამდენიმე დღეა, რაც საქართველოში ვიმყოფები და მოხიბლული ვარ იმით, რაც ვნახე. საქართველოში სოფლის მეურნეობის განვითარება აქტიურად მიმდინარეობს. მაშინა გავდით, იყო ჩეულებრივად დოხით და ბარით მუშაობა, მაგრამ ცელოფაზე ნამდვილად პირველად მოყვარს. შედეგი კარგია, ჯერჯერობი დასაქმებულები ვართ, მადლობლებიც ავარ სოფლის სამინისტროსიც, კოოპერატივისა თუ შეიქმნება, იმიტომ რომ ამ ხალხს ცოტა შეღავათი მოგვეცათ. მსგავსი ტიპის მეურნეობები მომავალში ყველა იმ ტერიტორიაზე გაშენდება, სადაც იძულებით გადაადგილებულ პირთა კომპაქტური ჩასახლებებია. ფერმერთა მიერ მიწების ერთობლივი ძალებით დამუშავება კოოპერატივის თითოეულ წევრს მაღალი მოსავლის მიღების და შემოსავლის გაზრდის საშუალებას მისცემს.